იმისათვის, რომ გახსნათ PayPal ანგარიში და მიაბათ ის მაგრომარკეტს, საჭიროა შემდეგი: პირველი, შეხვიდეთ ვებგვერტზე www.paypal.com. შემდეგ დააჭიროთ ხილაკს Sign up და აირჩიოთ ბიზნეს ანგარიში. სისტემა გადაგამისამართებთ ახალ გვერდზე, სადაც უნდა შეიყვანოთ თქვენი იმეილი. ამის შემდგომ კი უნდა შეავსოთ შემდეგი ინფორმაცია: შეიყვანოთ პაროლი, გაიმეოროთ ის, შეიყვანოთ თქვენი სახელი და გვარი. ბიზნეს დასახელება, მაგალითად, თაფლი მაჭახელადან. დაამატოთ თქვენი მობილურის ნომერი და ასევე შეიყვანოთ თქვენი მისამართი. ამის შემდეგ შეიყვანეთ თქვენი საფოსტო კოდი და შემდგომ აირჩიეთ ვალუტა აშშ დოლარი. ეს იმიტომ, რომ ჯერჯერობით PayPal-ს ლარის მხარდაჭერა არ აქვს. შემდეგ მონიშნეთ ვეთანხმები პირობებს და დააჭირეთ გაგრძელებას. ამის შემდგომ თქვენ მოგიწევთ დაადასტუროთ ელ-ფოსტის მისამართი, რაც მიაბით თქვენი PayPal ანგარიშს. შედით თქვენს ელ-ფოსტაზე და დაადასტურეთ მიღებული წერილი შემდეგნაირად. თქვენ ავტომატურად გადამისამართებით თქვენს მიერ შექმნილ PayPal ანგარიშზე. როცა კი მსგავს ფანჯარას დაინახავთ, ეს ნიშნავს, რომ თქვენ უკვე PayPal-ის ანგარიში გახსნათ. გილოცავთ. ძირითადი ეტაპი უკვე გადალახულია. ეხლა დარჩა თქვენი ბანკის Visa ბარათის მიბმა თქვენს ანგარიშზე. ეს იმისათვის, რათა თქვენს PayPal ანგარიშზე ჩარიცხული თანხა გადმოიტანოთ თქვენს ადგილობრივ საბანკო ანგარიშზე. ამისათვის დააჭირეთ ბანკის ბარათის დამატებას, შეავსეთ ინფორმაცია, აირჩიეთ ბარათის ტიპი, თქვენ შემთხვევაში ვიზა ბარათი. ეს იმიტომ, რომ საქართველოში დღესდღეობით მხოლოდ ვიზა ბარათზე შეგიძლიათ თანხის გადმოტანა. შემდეგ შეიყვანეთ თქვენი ბანკის ბარათის ნომერი და ბოლო სამციფრა კოდი, რომელიც თქვენი საბანკო ბარათის მეორე მხარეს არის მოთავსებული. შემდეგ დააჭირეთ ბარათის დამატებას. ამის შემდეგ მიიღებთ ცნობას, რომ თქვენი ბარათი წარმატებით დაემატა თქვენს PayPal ანგარიშს. ეხლა კი დროა თქვენი ბარათი დაადასტუროთ. ეს კი ხდება შემდეგნაირად. იგივე ფანჯარაში უნდა დააჭიროთ შემდეგ ხილაკს თითი. ამის შემდგომ უნდა დააჭიროთ გაგრძელებას და უკვე შედით თქვენი ბანკის ანგარიშზე. ან თუ კი თქვენი ბანკის SMS სერვისი გაქვთ გააქტიურებული, მაშინ ოთხ ნიშნა კოდი მოგივათ SMS-ით, რომელიც დაახლოებით შემდეგნაირად გამოიყურება. კოდის შესაყვანად დაბრუნდით იმ გვერდზე, სადაც თქვენი ბარათია დამატებული და დააკლიკეთ PayPal პინის შეყვანას. შეიყვანეთ ოთხ ნიშნა კოდი და დააჭირეთ დადასტურებას. გილოცავთ! თქვენ უკვე ქართული ბანკის ბარათიც წარმატებით დაამატეთ. ეხლა კი დარჩა ბოლო ეტაპი. იმისათვის, რომ თქვენ მიიღოთ გადახდები მაგრომარკეტზე, ამისათვის საჭიროა თქვენი ანგარიშიდან მონიშნოთ პარამეტრები, შემდეგ მარცხენა მხარეს აირჩიოთ გადახდების მენიუ და დააჭიროთ ხილაკს დააკავშირე თქვენი PayPal ანგარიში. თქვენ გადამისამართებით PayPal-ის გვერდზე, სადაც უნდა შეიყვანოთ თქვენი იმეილი და პაროლი, რაც PayPal-ის ანგარიშის შექმნის დროს გამოიყენეთ. ამის შემდგომ უნდა დააჭიროთ ყვითელ ხილაკს თითი და მორჩა. თქვენი PayPal ანგარიში უკვე დამატებულია მაგრომარკეტზე. თქვენ ნებისმიერი ოპერაციის განხორციელება უკვე მარტივად შეგიძლიათ. მაგრომარკეტის გუნდი წარმატებებს გისურვებთ.